საავტომობილო აკუმულატორები შეიცავს ისეთ ტოქსიკურ ნივთიერებებს, როგორიცაა ტყვია, ჟავა და სხვა. ამ ნივთიერებების დაღვრა მიწასა და წყალში უარყოფითად მოქმედებს გარემოსა და ადამიანების ჯანმრთელობაზე. თეგეტა გრინ პლანეტი წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაცია საქართველოს მასშტაბით აგროვებს აკუმულატორების ნარჩენებს. დასაწყობებული აკუმულატორების ნარჩენები მიდის პარტნიორ ლიცენზირებულ საწარმოში და იქ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად გადამუშავდება. რის შედეგადაც მიიღება პლასტმასი, ტყვია და მჟავა. აკუმულატორის გადამუშავებით მიღებული მასალების ხელახალი გამოყენება საქართველოში ცირკულარული ეკონომიკის განვითარებას უწყობს ხელს.